მე სათამაშოები არ მაქვს არც ერთი ცალი. დიდი ხანია დედას სათამაშოები არ უყიდია. რატომ? იმიტომ რომ საშუალება არ აქვს. შენ თხოვ? ხანდახან რომ მინდაო. რა, როგორ თხოვ? სათამაშოები მინდა მეთქი. მე რას პასუხობს? საშუალება არ გვაქვსო. რა გჭირდება, რა გინდა შენთვის? თოჯინები, სათამაშოები და ჭურჭლები. პატარა დას ვეთამაშებოდი. ეხლა პატარა დასაც არა აქვს სათამაშოები? არა. საკმარისი ტანსაცმელი გაქვს? არა. რა გჭირდება? კურტკა და ფეხსაცმელი. ისე სასკოლოდ რამე ნივთები გჭირდება? კი. რა? ფანქრები და საკანცელო რაღაცეები. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.